ერთხელ მაუნდა ავდას, ერთხელ მოვრუნვა თავს. შვიდობით საჯიხვევ გამახარელმა თვალისა, შვიდობით შემოსახკარ. მასთან შეხვედრას დიდხანს ველოდი, ინტერვიუები არ უყვარს. შვიდობით. თუმცა მე უარი ვერ მითხრა და ასე შედგა ჩვენი საუბარი. უკვე 90 წლის მსახიობს მაშინვე შეატყობთ, რომ დღემდე მოყვება ბავშვური გულწრფელობა, თუმცა ძნელად თუ ჩაახედებს ვინმე საკუთარ სულში. ცხრიანი რო დაგეწერებოდაც წინ იფიქრებდი? არასოდეს. მე 20 წლისამ დარი ვიყავე, ფარკაობის დრო საშუალო ჩელობა მიიღე მე. ვარჯიშის დროს რენე ჩხაიძე ყავდა ერთ ჩემი გუბელი, ისე გადმოვიდა შეტევაზე, გადაუტყდა ეს. Спага გადაიწყდა. Რაც დარჩა. ის გადაიხედი, იმით წამოვიდა ესე და მე გაჩერდე და დაწიერეს. რა შევი მეთქი, უყურებ რა მოდი საერთოდ პოჩარ მოდი. აი, ისალებო. აი შეახსი შეიძლება და აი რაშონ გლიჯა. აი შევიდა სუბოლონდე. ეს ამბავი თეატრალურ ინსტიტუტში სწავლის პერიოდში მომხდარა. მეორე კურსი გაუცდენია, თუმცა გამოჯანმრთელების შემდეგ მალევე მარჯანიშვილის თეატრში მოხვედრილა. აქედან იწყება მისი როგორც ბრწყინვალე არტისტის დაბადება. შემდეგ თურმე ასეც ეძახდნენ: თენგიზი მარჯანიშვილელთა სინდისიაო და როგორც თავად ამბობს, სწორედ თეატრში იმალება განსაკუთრებული აზარტი, რომ თუ მას ერთხელ ეზიარები, სამუდამოდ მის ტყვედ რჩები. ბოლოს და ბოლოს ხომ არ გაგიქცე? თუ რომ ეიზარალეთ, შეგიძლიათ ხალფასიდან დამიკავოთ. მე მგონი სტუმარს ასე არ ფრთებია. აბადია. მოგზან. თეატრი უფრო გენატრებად თუ კინო? აი, კინო არასოდეს არ იყო. კინოში იმიტომ რომ უკეთეს ხალფასი იყო იქათური. თეატრი. თეატრი, ჩახებისთვის თეატრი. იმ ცხონებულ სამოსელს რკინესდები ყოკულად. რა სამოფქისტის ცხონება? მითვაქებს ვაჟკაცობას არ იყიდება ფულადა. იმის მიუხედავად რომ კინოზე ასე ფიქრობს, ის მაინც სხვანაირად შეიყვარა თავად კინო. თითოეულ როლში კარგად ჩანს, რომ სცენაზეც, ცხოვრებაში და კამერასთანაც ის უთუ არია. არავის ბაძავს და არასდროს თამაშობს. როცა რატომ ხარ ჩუმად? ალბათ აღარ მოგწონთ ხო? აქ 29 წლის არის. ლანა ღოღობერიძის ფილმში ერთი ცის ქვეშ. 1961 წელი. ეს იყო მისი ერთ-ერთი პირველი მთავარი როლი კინოში. შემდეგ იყო პარტნიორობა ქართული თეატრისა და კინოს ყველაზე გამორჩეულ არტისტებთან, ვინც ჩვენი თეატრის ისტორიას შექმნა. ფერიკუან ჯაფარიძით და სესილე თაყაიშვილით დაწყებული, აკაკი ხორავათი და აკაკი ვასაძით დამთავრებული. შემდეგ იყო ერთ-ერთი გამორჩეული ფილმი შეხვედრა მთაში, არაჩვეულებრივი დუეტი ლეილა აბაშიძესთან. ხდალი ყოფილ ხარბაჟო, მოგმისაგან ცეცხლი მეკიდები. გამოხდა. და შუამავლას არ მისცა, თუ რა მეგინა პირდაპირ მისხარ. თენგიზი არის უსაყვარლესი მსახიობი და უსაყვარლესი პიროვნება, რაც იშვიათად ხდება ხელოვნებაში. ხელოვნებაში ერთი პატარა სურვილი მაქვს. ისე არ წავიდე ამ ქვეყნიდან, რომ ერთი როლ შენთან არ ვითამაშო. ყველი ფილმების ყურება გიყა. თვითონ ფილმები არ მაქვს უმეტესი ნანახი. რომ დაამთავრე ჩვენი. დაამთავრე ლემას არ ეს. ეთხება. არც ერთი ფილმი არ გინახავს? ხო, არც ერთი. მე ტელევიზორი ეხო. კინო ხერხზე რო ლაპარაკობენ, ზოგიერთი მსახიობი კინოში სულ თეატრალურად თამაშობს. თქვენ სულ ზომიერება არ გალახავთ? ახლა ეს. ახლა მსახიობი ზედან დიდი კინო. მსახიობმა მე ჩობეში ჩი. დოზა. დოზა. ეს ადეთი იყო უშენგი ჩი, ფოტოზე და შეხედავდი და ფოტოზე და ჩი შეხედავდა დიდი არტისტი. არტისტი. გურმალებანიძე, თქვენ 70 წლის იუბილეზე გითხრათ, რომ შენო ის თითქმის ერთადერთი კაცი ხარ, რომ იცო ცხოვრების ვარჭუჭში არ გარეულაო. სულით და გულით მივესალმები ამჯერად ბრწყინვალე მსახიობსა და საყვარელ მეგობარს, ღვთისა და ერის რჩეულს.
კაც რაინცა და ზნეობრიობის ეტალონს ეპოქის ჭუჭყში გაურეველ თენგიზ არჩვაძეს. ახლა რო კითხულობ თეატრის ისტორიას და თქვენ თაობას ვეკითხები, როგორ შეძლეთ რომ აი ესე გეცხოვრათ, რომ ყველასთვის მისაბაძი ადამიანი და კრისტალურად სულთან გახვედით ბოლო? აი мама ჩემშილი ყოფილი. ძალიან თამამი ნათქვამი იყო. მაგრამ სიმართლე. ნუ ხო სიმართლე, ვიცი სიმართლე. შენ კარგად უნდა მოგეხსენებოდეს სიმართლის თქმისეო. ის სიმართლეც აუცილებლად უნდა ითქვას, რომ თენგიზ არჩვაძე ნახევარი საუკუნის განმავლობაში 100-ზე მეტი როლი შეასრულა და მან ქართულ თეატრსა თუ კინოს დიდი წარმატება მოუტანა. ხევსურული ბალადა, ხევისბერი გოჩა, მევხედავ მზეს, დიდოსტატის მარჯვენა, კეთილი ადამიანები და რომელი ერთი. პარტნიორობა გაუწია შონ კონერს და კლაუდია კარდინალესაც და მათგან დიდი სიყვარულიც დაიმსახურა. ის ახლა მშვიდად იხსენებს განვლილ გზას, თუმცა ამ ხმის მიღმა შინაგანი ღელვა, ემოცია და მგზნებარება დღესაც იგრძნობა. ბატონ თენგიზ, აი ახლა მარჯანიშვილის თეატრში ამდენი ერთმანეთზე უკეთესი არტისტები დაყვდნენ და მერე თქვენი თაობა მივიდა. აი ყველაზე უფრო ისეთი ღირსეული, ვისთანაც ურთიერთობა შეიძლებოდა, ძმაკაცობა შეიძლებოდა, ვინ იყო? რეზო ხომ იყო ჩემ? რეზო ხომ? დადე. ხედა მაგარი. ღვინის სმით იზომებოდა ხო კაცის შესაძლებლობა თქვენ დროს? ღვინი არ აქვს ეგეთი ვაში. Sini de kaçında, biraz şey var, şu an konuda ağlar iyi, duyur bu. ერთხელ გიგალ ორთქიფანიძეს უთქვამს მუშნი ზარანდიას როლზე თენგიზ არჩვაძე იმიტომ შევარჩიე, რომ თუ ზარანდი არ იქნება თუთაშხიას ღირსეული მეტოქე, ფილმი არ შედგებავ. ამიტომ უნდა მიმეცა ეს როლი და მივეცი კიდეც ყველაზე მომხიბლელ მამაკაცო. ასე შედგა დათა თუთაშხია და ასე შედგა მუშნი და დათა. ცუდას რა თუნდა მტერობაო, კარგია უნდა მტრიანიო. თურმე ხანდახან კარგიც არა ყოფილა მტრიანი. მე ამას წერი არ ოყავს, არ ამგონია. ვერ დავიჯერე. ეს უმტრო კარგია რაც. თენგიზი ამბობენ თხემით ტერფამდე ქართველი და ამავე დროს ორგანულად ევროპელია. არავინ არის მასავით თავდაბალი და მასავით განათლებული. მართლაც ასია. ეს ყველაფერი კი საუკეთესო სინთეზს ქმნის და ამიტომაც უყვართ ალბათ ასე თენგიზ არჩვაძე. კითხულობ კიდე წინ. ხაშე. წინ. შეიძლება იყოს საგამაძლებელი, სამი არ უნდა, თუ ხალხი არ უნდა თქვა. ერთ დრამაში დი საგამოს ნაიწე და დილოს დაამთავრე. ეფე, როგორც იქვიჯე კიდე. ერთიც ერთ დრამაში კითხულობ. ეს ჩემი ვასება. გარანტიას. თეატრის გზა სწორდება. და წანეში კონდა პატარა საქმე ხოლმე, ეხლა მანქანა თავებანი თვითონ. კალაქტია. შიგურენ კოდენაში. რაზე ილაპარაკეთ გზაში? ო არა. მე ვიცოდი მაგის ამბები და ხილი ვარ და ითხოში. აკე. ოკეი. ლექსების კითხვა უფრო გიყვართ თუ პროზის? ლიტერატურა რომელიც გერებული და ყველაფერში. ლექსები ჩა. საყვარელი ლექსი რომელია? ო, საყვარელი ლექსი. ლექსო ამაქ თქო ხერო თო იქნება მკვლეონე და შეიჩენო სასურა საკავს არჩენ. ხალხური ყველანი ყველა. თავის ცხოვრებას კავკასიონის მწვერვალებს ადარებს. იყო სიმაღლეები და იყო ვარდნებიც, მაგრამ ჩემი სავალი გზიდან არასდროს გადამიხვევია. ისევ მურმან ლებანიძეს დავესესხები. თენგიზი თვალგასაყოლებელი და საყურებელი კაცია საქართველოში. გენერულება რა არის? ვიღაცა ფიქრობს, რომ სადა ისვენოს, ვიღაცა რა შეიძინოს და აი თავი რა არის ცხოვრებაში?
როგორ გიჩქა და მიშე ხო შენ პასუხი თავერა თავერა ის არის რომ გიყარდეს შენი ნისაშალი ფეხით ამან დავალში ყველაფერი გაშინა გვიან ყველაზე გვიან თუშიჩ სწამოს არ ამინდოდა შენ მიწაწყალი უნდა გიყარდეს იცოდე რა თქმა უნდა ვერ ამბობ ახლა ეს მისო გულში უნდა ქონდეს ჯერეთი პატრესანი უნდა შენ ქვეყანასთან სიტუაცია გახული უნდა საკმარები გახული უნდა საერთოდ ინტერვიუს ჩაწერისას ვუსმენდი და ვფიქრობდი როგორი დიდებულია და როგორი უბრალო მის სახში ვერსად ნახავთ ფოტოებს აფიშებს მედლებს სიგელებს ნახავთ მხოლოდ წიგნებს და გაიგებთ როგორ ფრთხილობს თითოეული სიტყვის თქმისას თუ მომავალი თაობა მკითხავს რას ემსახურებოდიო ვუპასუხებ ღმერთს შეიძლება იყოს დიდი მსახიობი დიდი ხელოვანი მაგრამ შეათავსო ეს იმ კაცობას იმ საოცარ თვისებებს ადამიანურს რომელიც შენ გაგაჩნია ალალ მართლობას რაღაც უშუალობას გულწრფელობას უშურობას ეს იშვიათია და ღმერთმა ეს შენ დაგამადლა ჩემო საყვარელო თენგიზ ეს მოპოვებული სიყვარულია ღირსეული სიყვარულია რომელიც ბატონმა თენგიზმა დაიმსახურა იმიტომ რომ ის აფრქვევს ამ ბოროტ დროში აფრქვევს სიკეთეს თენგიზი თავისი სინდისით ნამუსით თავისი ნიჭით კაცობით ყოველთვის იყო ნამდვილი ქართველი მამაკაცის ეტალონი მასთან შეხვედრის რამდენიმე წუთიც კი ძალიან ღირებულია ბევრს ფიქრობს და ცოტას საუბრობს თუმცა გეუბნება ყველაზე მნიშვნელოვანს რაც ალბათ მთელი ცხოვრების განმავლობაში უნდა გახსოვდეს თუ არა კარალეთის დღეები მთების ურნი კამარა უცხო სამოთხეები კიდევ შეიმჩა თუ არა მხიარული თვალები თუ დრომ გადაუარა და ჩაუხრო ალები მივდიოდით მხარდამხარ და გვეუარესა აწარვიცი სადახარ და რომან სამხარესა ნამდვილად ხო ღირებული შინაარსიანი ძალიან ღრმა და დარწმუნებული ვარ და იმედი მაქვს რომ აყურებელმაც ისევე ისიამოვნა როგორც ჩვენ უსმენდით და ვუყურებდით მართლა ყველა იმ ფრაზას თუ სიტყვას რაც ამ ინტერვიუში გითხრა ჩვენ ვიწერეთ კიდეც რომ თავარია პატიოსანი იყო საკუთარ სიტყვასთან და ეს სიტყვა რომელიც იშვიათად გვესმის ხოლმე მისგან ახლა ეურმაგად დასაფასებელი იყო რაც მოვისმენდი